რატომ შეაჩერა აღსრულების ბიურომ ჯარიმის ამოღების პროცესი? ქართული ოცნების ერთ-ერთი ლიდერი სოზარ სუბარი ჩაგვართობა ახლა პირდაპირ ეთერში და ჩვენ შეკითხვებს უპასუხებს. ბატონო სოზარ, მოგესალმებით. მოგესალმებით და მივესალმებით თქვენს მაყურებლებს. ბატონო სოზარ, რით ხსნით აღსრულების ბიუროს მიერ მიღებულ გუშინდელ გადაწყვეტილებას, უკავშირებთ თუ არა მას ეუთო საპარლამენტო ასამბლეის მწვავე გამოსვლას? ბუნებრივია, საკმარისი იყო. ოდნავ მაინც ადეკვატური შეფასებები საერთაშორისო საზოგადოების მხრიდან და შეგახსენებთ, რომ ეუთოს გუშინდელ ძალიან ადეკვატურ და ზუსტ შეფასებას და მე არ ვიტყურეთ მწვავე იყო, იყო ზუსტი, იმიტომ რომ ის როგორც მოქმედებს საქართველოს ხელისუფლება, ეს არის ნამდვილად ლენინიზმი. ამას წინ უძღოდა ერთი დღით ადრე ევროპის ევროსაბჭოს საპარლამენტო ასამბლეის განცხადება, პასეს განცხადება, სადაც ასევე ძალიან მკაცრი შეფასებები იყო. მაშინვე ხელისუფლებამ დაიწყო მცირედი გასწორებები თავისი ქმედებების. ამ მცირედში გულისხმობ ის, რომ შეაჩერეს ინკასო, რომელიც ადევს ინკასოს აღსრულება, რომელიც ადევს ქართულ ოცნებას შემოვალ ექვსივე პარტიას, ის, რომ დღეს გუშინ დაიცალა ოკუპირებული ტერიტორია ჩვენი ოფისის, რომელიც კუცს ქონდა ოკუპირებული და ის დღესაც დაკეტილია და ჩვენ ვერ შევდივართ, მაგრამ თვითონ გავიდნენ იქიდან და გაიტანეს თავისი ავეჯი თუ რაც ქონდათ ქონება, კომპიუტერები და დღეს აი ამ წუთებში, როცა ჩვენ აქ ვსაუბრობ, მიმდინარეობს ჩვენი ოფისის წინ იმ სამარცხვინო ობის მოხსნა და იმ ნაგვის გატანა, რომელიც კარგად აჩვენებდა მიხეილ სააკაშვილის და გიგი უგულავას სახეს ამ შემთხვევაში. აი ეს პატარა დათმობები დაიწყო, ასეთივე დათმობის მანიშნებელი იყო გუშინდელის სასამართლოს ერთი გადაწყვეტილება, რომელიც განხორციელდა ვიქტორ ჯაფარიძის მიმართ. შეგახსენებთ, რომ ვიქტორ ჯაფარიძე არის ჩვენი მაჟორიტარობის კანდიდატი მესტიის რაიონში. ამ ადამიანმა 20000 ლარი შესწირა ქართულ ოცნებას, პრაქტიკულად თავის საკუთარ საარჩევნო კამპანიას, და ამ ადამიანმა სასამართლოს აჩვენა, რომ მას აქვს ეს შემოსავლები 900 000 შემოსავალი ბოლო 4 წლის განმავლობაში დაახლოებით, და მიუხედავად ამისა ის დააჯარიმეს ხუთმაგი ოდენობით, ანუ 100000 ლარით, და დაახლოებით რამდენიმე გაცილებით 10-ჯერ მეტი ღირებულების ქონება დაუყადაღეს ამის გამო. და მას შემდეგ, რაც მან გადაიხადა ჯარიმა 107000, ამ პერიოდში დაემთხვა სწორედ ეუთოს საპარლამენტო დელეგაციის განცხადებები და ამის შემდეგ მოხდა, რომ მას გუშინ სასამართლო გაიმართა და ახლა აღმოჩენილი გარემოებების გამო მას ეს თანხა უკან დაუბრუნდა. თუმცა რა არის ეს ახლა აღმოჩენილი გარემოებები, ამ წუთშიც არ ვიცით, იმიტომ რომ გუშინდელი საკეთ ვერ მივაღწევთ, რომ ეს დოკუმენტი ხელში მოგვცეს და ახლავე საათის წინ ვიქტორ ჯაფარიძე ჯერ კიდევ სასამართლოში იყო თავის ადვოკატთან ერთად და ვერ მიაღწია, რომ გავიგოთ რა ესეთი აღმოაჩინეს. ბატონო სოზარა, ეს განცხადება არის მხოლოდ და მხოლოდ მცირედი ნაწილი იმისი, რაც მისაღწევია, იმიტომ რომ და კითხვას და დავასრულებ. იმ განცხადებაში, რომელიც აღსრულების ბიურომ გავრცელა, არის ნახსენების სიტყვა გადადება. ნიშნავს თუ არა, რომ ეს პროცესი უბრალოდ დროებით შეჩერდა და გარკვეული პერიოდის შემდეგ შესაძლოა ამ კოალიციის წევრი სუბიექტების ანგარიშებიდან თანხის ამოღება ისევ გაგრძელდეს? ეს ბუნებრივია, იგულისხმება ბროდ აქ ისინი არ წერენ როდის და სხვათა შორის აქამდე ძალიან საინტერესო მეთოდი ჰქონდათ. ერთი მთავრობამ გაგრძელა განცხადება, რომელიც აბსოლუტურად ტყუილებზეა დაფუძნებული. პრაქტიკულად აქ წერენ, რომ მხოლოდ ცირე ნაწილი ამოვიღეთო. თავი დავანებოთ იმას, რომ 3 მილიონამდე 2.800.000 ჯარიმა, რომელიც ჩვენ დაგვაკითხეს, ეს არის აბსოლუტურად უკანონო და იმ 3 მილიონის ცირე ნაწილი კი ამოიღეს, მაგრამ სინამდვილეში 3 მილიონის ცირე ნაწილი კი არ ამოიღეს. ჩვენ ინკასო გვედო, რომელიც პრაქტიკულად შეუძლებელს ხდიდა ამ ექვსივე პარტიის და უკვე კოალიციის საქმიანობას. ჩვენ მინუსებში ვიყავით გადასული, ჩვენ ერთი თეთრი არ გქონდა ანგარიშები და საკმარისი იყო შეგვეტანა ერთი თეთრი 1 მილიონი ლარი, სულ ერთია. პრაქტიკულად იმ წუთში გვაჭრიდნენ ამას და ეხლა ეს განცხადებები ვითომ საზოგადოების შეცდომაში შეყვანეს, რასაც ხელისუფლება ახორციელებს, რომ ჩვენ არ გაგვიყინია ანგარიშები, ჩვენ არ და ისა ანგარიშები არ გაგვიყინია, ეს არაფერს არ ნიშნავს. ეს არის ჟონგლიორობა სიტყვებით, იმიტომ რომ ანგარიში არ არის გაყინული, მაგრამ გვადევს ინკასო, ანუ უფლებ გვაქვს შევიტანოთ თანხა, მაგრამ ეს თანხა გაგქონდა დღემდე აღსრულების ბიუროს, ანუ სახელმწიფოს. და მეორე, მიუხედავად იმისა, რომ ამ წუთში მათ თქვეს, რომ დროებით აჩერებენ ამ აღსრულებას, ეს ჯერ კიდე არაფერს არ ნიშნავს, იმიტომ რომ მოქალაქეებს ვერ შემოაქვთ თანხა, იმიტომ რომ კარგად ხედავენ, რაც ხდება. საკმარისია 5 ლარი, ვინმე შემოსწიროს, რომ მეორე დღეს ის ადამიანი ჯარიმდება
ხუთმაგიოდენობით, მაშინ როცა ჩავხედავთ სოციალურად დაუცველ ადამიანებს, რომლებსაც არ აქვს კაპიკის შემოსავალი, თეთრი შემოსავალი არსაიდან, გარდა სახელმწიფო სოციალური დახმარების, ოცლარიანი დახმარებისა, ამ ადამიანებს შეაქვთ 95000, 60000, 57000 ლარი და ნაციონალური მოძრაობის ანგარიშებზე და ამით არ ინტერესდება კონტროლის პალატა. ეს არის არათანაბარი საარჩევნო გარემო, ეს არის არათანაბარი პირობები და შესაბამისად ის, რომ ანგარიშიდან ჯერჯერობით არ მოხსნიან თანხას დროებით, ეს არ ნიშნავს, რომ ჩვენ თანაბარ პირობებში ვიმყოფებით, იმიტომ რომ ამ პირობებში მოქალაქეებს უჭირთ გაბედონ და შეიტანონ ჩვენს ანგარიშებზე თანხა და გვეხმარონ ჩვენ, იმიტომ რომ არავინ არ იცის როდის დააჯარიმებენ მათ. და მე უბრალოდ მინდა კითხოთ, რომ რამ მდგომარეობაში ახლა მაყურებელს უფრო კონკრეტულად რომ მივაწოდოთ ინფორმაცია, კოალიციაში შემავალი წევრი სუბიექტები საბანკო ანგარიშები აღსრულების ბიუროს გადაწყვეტილების შემდეგ ანუ მოიხსნა თუ არა უკვე ინკასო ამ დროისთვის. ინკასო არ მოხსნილა, ანუ ინკასო შეჩერებულია, კი არ მოიხსნა, არამედ შეჩერებულია თანხების ჩამოჭრა დროებით, მაგრამ რა უნდა ჩამოაჭრან, რაც არ არის მინუსებში ვაკავებული პრაქტიკულად, ამ წუთში არანაირი თანხა არ დევს ჩვენი ფონდის ანგარიშზე, შესაბამისად ვერც ვერაფერს ჩამოგვაჭრიან და არც იდება ეს თანხა, იმიტომ რომ ვერანაირ ბედავს შემოტანას, იმიტომ რომ ამ შემთხვევაში შესაძლებელია, რომ ეს ადამიანები, შეიძლება ჩვენ არ ჩამოგვაჭრან, მაგრამ შესაძლებელია, რომ ეს ადამიანები დააჯარიმონ და ეს გრძელდება დღესაც კი ჩვენი პარტიის აღმასრულებელი ფივარი ნინო დარხადური მის მიერ განხორციელებული შემოწირულობის გამო დაბარებულია კონტროლის პალატაში. შეგახსენებთ, რომ ორი დღის წინ ნოდარხადური პირადად მივიდა საბაჟოზე და მან თავისი ხელფასი თანხა მოხსნა თავისი ანგარიშიდან და ხელით გადაიხადა, ნაღდი ფული გადაიხადა და ეს შემოწირულობა განახორციელა პარტიის მიმართ, ოღონდ ეს ანგარიშზე კი არ ჩარიცხა, იმიტომ რომ იმას მაშინ რომ ჩამოგვაჭრდნენ, არამედ იზოლებული გახდა, რომ ხელით გადაიხადა და აი ამ მდგომარეობაში ამ წუთში საარჩევნო გარემო, რაზეც ამდენს ლაპარაკობთ. და ბოლოში კითხვას დაგისვამთ. და ნოდარხადური ამ წუთში დაბარებულია კონტროლის პალატაში, სამსაათზე უნდა დაწყებულიყო მისი დაკითხვა ქალბატონ მოგელაძესთან. ბოლოში კითხვას დაგისვამთ ბიძინა ივანიშვილის მიმართ, ამოიწურა უკვე ის ვადა, რომელიც აღსრულების ბიუროს ჰქონდა მიცემული მევგულისხმობი მჯარიმას, რომელიც მას 11 აგვისტოს დააკისრა საქალაქო სასამართლომ. ფიქრობთ თუ არა, რომ ივანიშვილის მიმართაც შესაძლოა შეჩერდეს აღსრულების პროცესი? ჯერჯერობით აღსრულების ეროვნულმა ბიურომ მხოლოდ და მხოლოდ 6 პარტიის კოალიცია შემავალი სუბიექტების, ანუ და ამავე დროს საზოგადოებრივი მოძრაობა ქართული უცნობის მიმართ შეაჩერა აღსრულება, სხვა მათ არანაირი გადაწყვეტილება არ მიუღიათ, თუმცა 27-ში უკვე იწყება ჩვენი წევრების გამოსახლებები მათი ბინებიდან. ლაპარაკია თქვა შემთხვევებზე, როდესაც ადამიანს აქვს ჯარიმა დაკისრებული სიტყვაზე 100000 ლარი, ზოგ შემთხვევაში 150, 60000, ზოგ შემთხვევაში 1200 ლარი და 1200 უკაცრავად 1205 მაგი რაოდენობა, ანუ 6000 ლარი და ამის გამო ამ ადამიანებს გაუყიდეს 100000-იანი, ზოგ შემთხვევაში მილიონიანი ლარიანი ბინები და ამ ბინებიდან მათი გამოსახლება იწყება. ჩვენ კატეგორიულად ვაყენებთ საკითხს, რომ ეს გამოსახლებებიც ასევე უნდა შეწყდეს და მხოლოდ პარტიების ანგარიშების დაღადაღება არ ნიშნავს, რომ თანაბარი საარჩევნო გარემო იქნება ქვეყანაში. გმადლობთ. სოზარ სუბარი, ქართული ოცნების ერთ-ერთი ლიდერი, პასუხობდა ჩვენს შეკითხვებს პირდაპირ ეთერში.